ზღვაში იყო 10 თევზი. პირველ დღეს დაიხრჩო ორი თევზი, მეორე დღეს სამი თევზი და მეოთხე დღეს ერთი თევზი. რამდენი თევზი დარჩა ზღვაში? ოთხი. არ ხარ მართალი, კარგად დაფიქრდი. ესე იგი, გაგიმეორებ კიდე კითხვას რა. პირველ დღეს ორი არ დაიცვალა, დაიხრჩო უფრო სწორედ. მეორე დღეს სამი დაიხრჩო, მესამე დღეს ერთი დაიხრჩო. რამდენი დარჩა ზღვაში თევზი? ზღვაში ბევრი თევზია. კაი, აკვარიუმში ვთქვათ, აკვარიუმში იყო 10 თევზი. პირველ დღეს დაიხრჩო სამი, მეორე დღეს ორი, მესამე დღეს ერთი. დაფიქრდი, დაფიქრდი. ოთხი. ოთხი რანაირად, აი აგვიხსენი რანაირად ოთხი. ათს რო გამოვაკლო, სამი არის. შვიდი, შვიდს რო გამოვაკლო ორი არის ხუთი, ხუთს რო გამოვაკლო ერთი არის ოთხი. ყოჩახ, მაგრამ მართალი არ ხარ. რა კაია? მათემატიკა იცი, მაგრამ კითხვის პასუხი არ იცი. მანამდე სანამ ეს ბავშვი გამოიცნობს, თუ გამოიცნობს საერთოდ. დაწერეთ კომენტარებში რა არის ამ კითხვის პასუხი. გაგიმეორო კიდე კითხვა თუ არ გინდა. თევზი წყალში არ იხრჩობა. მართლა, იხრჩობა, როგორ არ იხრჩობა? არ იხრჩობა. როგორ არა? არ გინახავს წყალში? ამოტრიალებული თევზი რო წევს ხოლმე, დამხრჩვალი. დაგიმტკიცებ, რომ თევზი ცხოვრობს წყალში და როგორ დაიხრჩობა. შენ ხარ მართალი და შენ გადმოგეცემა შაპიტო.